Osama Bin Ladeni Amerikis Shertebul Shtatebs Tavdasxmit Klave Mukreba. Bin Ladenis audio chanatsers telekompaniya Al Jazeera avtseleps. Usamartloba Amerika usaptqo tskhovrebit kvebodes mashi rotsa chveni zmebi gzashi itanjebian. Tavdasxmebi Shertebul Shtatebze manamde gagrzeldeba sanam Amerika Israelis mkhardacheras ganagrzobs. Amerikis Shertebulma Shtatebma usaptqobaze arts ki unda iotsnebos sanam Palestinashi mshvidoba ar gvekneba. Osama Bin Ladenis ganzxadebit Al Qaida pasukhisgebelia shobis dges tutprinavshi meukhtar shemtkhovazets. Nigerieli mamakatsi Umar Farouk Abdul Mutalabi სამართალდამცავებმა მაშემდე გაიყვანეს, რაც ტანსაცმელში დამალული ნაღმის აფეთქება დეტროიტის აეროპორტში სცადა. თვითმფრინავი ამსტერდამიდან დეტროიტში შობის დღეს მიფრინავდა. დაკავებულის განცხადებით მას ალ-ქაიდა იემენში ამზადებდა. შესაძლებელი რომ ყოფილიყო სიტყვებით კომუნიკაცია ვერ ფრენებს აღარ გამოვიყენებდით. შეტყობინება რომელიც ნიგერიელი მამაკაცის ხელით გამოგიგზავნეთ ჩვენი წინა მესიჯის 11 სექტემბრის გაგრძელებაა. აცხადებს ბინ ლადენი აუდიო ჩანაწერში. ჩანაწერის უტყუარობა დადასტურებული არ არის. Reevaluated support for Israel.